მომართვიანობა უფრო მომატებულია, მომატებულია იმით, რომ შეშინებულია საერთოდ მოსახლეობა, აღელვებულია, იმიტომ რომ რაღაცა სწორი მიმართულებით მაინც ეშინიათ, რომ სწორი მიმართულებით ვერ წაიყვანონ ეს მკურნალობა ან გამოკვლევა. ტესტის გაკეთებას ახლა ძირითადად საერთოდ გვირჩევენ, რომ გავაკეთოთ ანალიზები ვიდრე ტესტი, იმიტომ რომ ამ ტესტ მაშინ უნდა დავამთხოთ იმ შემთხვევაში, თუ ჩვენ ურთიერთობა ქონდა COVID ინფიცირებულ პიროვნებასთან და ეს COVID ინფიცირებულთან ჩვენ თუ ქონდა ურთიერთობა, ტესტის გაკეთება მაშინ იქნება მიზანშეწონილი. თუ ვთქვათ 5 დღე ან 5 დღე, 5-6 დღე მაინც გასულია და გაკეთდება ეს ტესტირება. თუ ვთქვათ, რომ ტესტირებას ვერ გააკეთებენ და მაინც გვირჩევენ, რომ სახლიდან არ გამოხვიდეთ და რაღაცა სიმპტომები, ერთი მაინც გვაქვს, მაღალი ტემპერატურა, გვაქვს ყნოსვის დაკარგვა, გემოვნების დაკარგვა, გვაქვს ფაღარათი, თავი შევიკავოთ გარეთ გამოსვლისგან და შეგვიძლია, რომ დახმარება გავაკეთოთ, ის რომ მივაკითხოთ ბინაში და გავაკეთოთ, ავიღოთ ანალიზები. Analizi გავაკეთოთ, არა ტესტური გამოკვლევა, ვთქვათ, რომ ეს COVID-ით ინფიცირებულია, უკვე ჩვენ გეუბნებიან, რომ ეს ჩათვალეთ, თუ ერთადერთი ნიშანი მაინც გაქვთ აქედან, უნდა ჩავთვალეთ, რომ ჩვენ ვართ COVID ინფიცირებულები. ფაქტიურად ერთი თვე არის უკვე, რომ რაღაცა პანიკაში არის, ძირითადად პანიკა უფრო არის მოსახლეობაში, ვიდრე აი პანიკაშია და სრულიად აი უნდა შევეცადოთ, რომ რაღაცა სიმშვიდე, სიწყნარე გამოვიჩინოთ, აუცილებელია. მართალია ცოტა ახსნებადი ხდება ადამიანი, რაღაცა გაღიზიანებულია, შიშის ფაქტორია, ეს რაღაცნაირად უნდა დავძლიათ, ჯობია რომ დავძლიათ. აი სისხლის ანალიზით ვთქვათ, შეგვიძლია რომ დავადგინოთ, რომ იქ ფაქტიურად სისხლში გვაძლევს ცვლილებებს, რომ ლეიკოპენიით მიდის, ნეიტროპენიით, თრომბოციტოპენიით, გვაქვს იქ ცერეაქტიული ცილა, რომელიც საერთოდ ანთებით პროცესს გვიჩვენებს, არის დედიმერი, რომელიც უშუალოდ ამ კოვიდებში საშიშროება იმისი, რომ განვითარდეს თრომბოემბოლიები, კოაგულაცია. თრომბოემბოლიებისთვის ახლა ძირითადად მიღებულია იმისის მედიკამენტები, გამათხელებლები ძირითადად, რომ რაღაცნაირად აი მარტივად რომ ვთქვათ, სისხლი არ გასქერდეს. ყველაზე მნიშვნელოვანი არის სიწყნარე, სიმშვიდე გამოვიჩინოთ აბსოლუტურად, იმიტომ რომ ეს ემოციები უფრო აძლიერებს ამ იმას ემოციური ფაქტორი დაავადებას. ამიტომ ახლა შეგვიძლია რომ მივიღოთ ლიმონი ან ჩაის გვეუბნებიან, თუ მაგალითად არის მშრალი ხველება დამახასიათებელი ამ კოვიდისთვის, გვეუბნებიან რომ მიიღეთ თაფლიანი წყალი. თაფლიანი წყალი ოღონდ ერთ წლამდე ბავშვებში არ შეიძლება, თურმე ეს ბოტული სიწვევს, რომ გვეუბნებიან და არ არის მიზანშეწონილი ერთ წლამდე ბავშვებში თაფლის მიღება საერთოდ. და აი გვეუბნებიან ჩვენ, რომ დიდებმა, მოზრდილებმა მივიღოთ უშუალოდ თაფლიანი წყალი ჩაის სახით, ისე შეგვიძლია მივიღოთ. შეგვიძლია ლიმონი მივიღოთ, რაღაცა გამათხელებლები ძირითადაც მაინც გვჭირდება ხოლმე ექიმის კონსულტაცია და თერაპევტების ჩარევა, რომ მაინც კონსულტაცია კარდიოლოგების მაინც. მთავარი არის აუცილებლად, რომ იმოძრაონ, არ დაწვნენ, არ ჩაწვნენ საწოლებში, რომ ვითომ ტემპერატურა კი იცის, მოდუნება, რაღაცა ის მოთენთილობა, მაგრამ სასურველია რომ ვიმოძრაოთ, მოძრაობა არის ყველაზე მეტი და სითხის მიღება. თუ მაგალითად იცის სახსრების ტკივილები, რამე გამაყუჩებელი შეგვიძლია მივიღოთ და დავით ტემპერატურის დასაწევად კიდე გონებიან პარაციტამოლი მიიღეთ, თუ შეგვიძლია პარაციტამოლიც მიიღეთ. ინდივიდუალურია ვისი ორგანიზმი როგორ აიტანს. აგერ ვამბობთ, რომ 100 წლის მოხუცი გადაურჩა ამ კორონას და გამოვიდა მდგომარეობიდან, მაგრამ აქეთ მხარეს ახალგაზრდა გარდაიცვალა. მაგითიც ვერ განსაზღვრავთ, ვისი ორგანიზმი როგორ არის აწყობილი. შემოდიან ვთქვათ, პირბადის გარეშე რაღაცა გაიკეთეთ, ოჰ, ეს ვირუსია ჩვეულებრივ, რამ შეგაშინათ იგივე ის ვირუსი. მაგრამ ახლა მამაშვილის შემთხვევაში ახლა მე წავიკითხე, რომ მიმართეს კლინიკას და ადგილი არ იყო და წამოვიდა და ისე გარდაიცვალნენ ისა და იცით რა არის ახლა მაგ შემთხვევაში, ალბათ რა ვიცი, ცოტა რაღაცა ის უნდა ქონდეს, რომ თვითონაც
პიროვნებამ, რომ რაღაცა თუ ტემპერატურა არის, რაღაცა სიცხის დამწევი მაინც რაღაცა მიიღოს ამ შემთხვევაში, რომ ცოტა გაიადვილოს საქმე. Tu ești răgaz antibiotic procesi amigos trebuie amigos ai antibiotic trebuie să găune biaru arări să sărbători am simt că și mi-i gătit magram merat omgat meti tonat cadet anile ma cas covid ida antibiotic izgarăși mi-a picrat pro vergam ovidote alta cum comară obuita mi-i gătit irau de novici trebuie ori litra suhebulobde suhebulobde limons suhebulobde de vitamine suhebulobde ai Ulim nisașoale bitara, შეიძლება C vitamine მიიღოთ, antibioticele fiu câteva, da, și tristam ce vei pacta urat, cu holot erti drem conda gâcni, amasat covidat gâcni, tamașos pacta urat, ertel o zda trameti da mere, o zda ciudmet abit mindi. Ce ni mi tom gadal tot, etraro gindu daru, ragat sam xarși amod gomuti tekim, etraro, ce ni gresmet, olani adamia nebivat, olas ekimi iknebat, vekil iknebat, olas shehteba. Ხდება ეს ისეთი ის არის ეს პროცესი და ეს მიმდინარეობა რომ ყველა შეგხვდება ყველა გადავიტად მეტნაკლებად როგორი მიმდინარეობით მაგრამ იცით რა არის ბევრი არის რომელიც ვთქვათ არ ესმის არის მოსახლეობის კატეგორია რომელსაც არ ესმის ვთქვათ თავიდან სიმძიმე რა შეიძლება გამოიწვიოს ყველაზე მეტი გამოძახება ეხლა რო გითხრათ თვითონ ადგილობრივი ახალციხე Vale არის კიდე, ვალეში ქონდა უკვე რამდენიმე, ალბათ 5-6 გამოძახება იყო. Ну გამოძახებიდან ახლა ფაქტიურად იქ ოჯახის წევრები 3-4-ს უღებთ ხოლმე ერთ აღებაზე ოჯახში რომ მეტივართ. Ქონდა ბოჯომა შეგვეხვეწა ფაქტიურად ჩვენ მარტო რეგიონში, ახალციხეში ფიქრობდით და გამოვიდა რომ რეგიონებშიც გავედით რა, იმიტომ რომ თხოვნა იყო ესეთი რომ გთხოვეს რომ წავსულიყავით. Ქონდა ბოჯომში იყო ბაკურიანიდან დარეკილი, მაგრამ რატომღაც ვერ შევძელი. Ეს არის ჩვენი ხარჯები, ტრანსპორტირების ხარჯები და რო გითხრათ ახლა ანალიზებზე ტყვილს ვიტყვი, რომ თანხას არ იხდიან. Თანხას იხდიან, მაგრამ ჩვენ თანხები არ გაგვიზრდია. Ცოტა გაუთამამდით მაშინ რომ გადავაგორეთ თითქოს და მივაგორეთ თქვა ესე რომ ვთქვათ. Რაღაცა გაუთამამდით და აღარ დავიცავით პირობები, აღარ დავდიოდით იმ პირბადეთი, ქონდა შეკრების ადგილები. Da, vezi, დაბადების დღეები რაღაცები ახლა ვერ ავიკრძალეთ ყველაფერი და მიზეზი ძირითადად კი რეგულაციის დაცვა აუცილებელია პირველ რიგში.